მეფუტკრეობის განვითარების მიზნით ბათუმში სემინარი მიმდინარეობს თაფლის მიღების უახლეს ტექნოლოგიებზე, ფუტკრის გამრავლების ორიგინალურ მეთოდებზე, დაავადებების სამკურნალო თუ ზამთრის საკვებ საშუალებებზე. მეფუტკრე ფერმერებს ქართველი და უკრაინელი ექსპერტები ესაუბრებიან. ერთდღიან სემინარს ორგანიზება საქართველოს მეფუტკრეთა ფონდი ფუტკარა და აჭარის სავაჭრო სამრეწველო პალატა უწევს. სამრეწველო პალატასთან შექმნილი არის მეფუტკრეობის ბიზნეს გაერთიანება. ჩვენ ამ გაერთიანებას ვაძლიერებთ. ერთ-ერთ ღონისძიებად დაიგეგმა ეს სემინარი. მთავარი თემები იქნება დაავადებებთან ბრძოლა, სოფლიოში როგორ ვითარდება მეფუტკრეობა, რა ტენდენციები არის, ახალი ტექნოლოგიები, რა პრეპარატები, აპითერაპიის შესახებ იქნება ინფორმაცია და ასე შემდეგ. სამი წლის უკან დავიწყეთ სწორედ ამ მიმართულებით, როგორც მიზნობრივი პროგრამების ორგანიზება, ასევე ასეთი სემინარების შეხვედრები. მიზანი გახლავთ ერთი რამ: რაც შეიძლება პოპულარული გახდეს ეს დარგი ჩვენი მეფუტკრეობისათვის, ჩვენი ფერმერებისათვის, ჩვენი კოოპერატივებისათვის და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აუცილებელია განათლების შეძენა, ცოდნის შეძენა ამ მიმართულებით.